ჩვენ ცხოვრობთ ცივილიზებულ სამყაროში და შეგვიძლია ჰუმანურად მოგვარება ამ ყველაფრის სიტყვიერად, რომ არ აქვს მნიშვნელობა ამას, შეშენპირი იქნება თუ ჩვეულებრივი მოლაპარაკე ადამიანი იქნება, უნდა მიუდგე მაინც ჰუმანურად. აუხსნა, დაულაგო, რომ შენ ხარ ამაში დამნაშავე, შენ დაარღვი ეს სამართალი და ამის გამო გაძლევენ შენ ნიშნას თუ ჯარიმას თუ რავი რა მნიშვნელობა აქვს. ლეონის იდეა იყო ეგ, ლეონმა მომაწოდა ტელეფონი, ანუ ძლიერად რომ მოკიდა ხელი, ალბათ მიხვდა რომ არ მოხდებოდა კაი ამბავი. მომაწოდა ლეონმა ტელეფონი და დაუწყეს გადაღება რა. უშუალოდ ლეონზე იყო კონცენტრირება გადატანილი სამართალ დამცავების მხრიდან, ბჭალებში უტყვი და ანუ ერთმა ვინც ამოგუყანა უშუალოდ იმან გზა დაუთმო, ჯერ ლეონი შეატარა და შემდეგ შეყვა ის მეორე სამართალ დამცავი, რომელმაც უფრო სწორად დაუწყო ლეონს რტყმა, ეგრევე რა. ლეონი ანუ იყო ძალიან შოკურ მდგომარეობაში და ჩვენ ახლა მეგობრები რავი ვცდილობთ, რომ ანუ ცდელობა იმის გვაქვს და შედეგიც გვაქვს უკვე რა, იმის რომ არ დაისტრესოს რა და თავს რამე არ დაუშავოს რა. როცა ან მე ინტერვიუ მიხვეცი მთავარ აქვს, მაშინ მოყვა რა ძალიან ბევრისგან მოყვა ცუდი რეაქცია. იყო იქ სიტყვიერ შეურაცხყოფები, რაღაც ლანცხვა, გინება, რომ არ უნდა გაკეთებინა, არ უნდა გაგევრცელებინა, არ უნდა გადაგეღო იმ მომენტში, უნდა მიხმარებოდი გეცემათის პოლიციელი და ასე შემდეგ რა. შეიძლება არიან ტროლები, ბოტები, რავი რა მნიშვნელობა აქვს, შეიძლება ვიღაცა ნათესავია, ვიღაცა რა, არ აქვს მნიშვნელობა და გლანძღავს რა იმის გამო, რომ შენ სიმართლე არ დამალე რა. ხო და ანუ კიდე იმის თქმა მინდა, რომ როცა უკვე ლეონის სასამართლოში იყო, იმ სამართალ დამცავების სასამართლოზე როცა იყო, მე გარეთ ველოდებოდი რა. გადავედი მაღაზიაში და როცა უკან ბრუნდებოდი, მანქანიდან ანუ გადმოსული ორი ადამიანი შავებში ჩაცმული, მაგრამ ხელს ვერ ვადებ, ისინი იყვნენ პოლიცია ან სამართალ დამცავები თუ ჩვეულებრივი მოქალაქეები. მაგრამ მითხრეს ერთი ციტატა თუ სიტყვა რა მნიშვნელობა აქვს, რომ დიდხანს ვერ იპარპაშებ რა. არ ანუ ეს ჩვეულებრივად მე მუქარად მიმაჩნია და ამის გამო ცოტა იყოს დაუისტრესე რა. ცუდ ფიქრებში წავედი, რომ სიკეთის გამო მე არ დამიჭირონ და ასე შემდეგ რა. დავიბადე თბილისში, სოფელში ვიზდებოდი ბებიასთან ერთად. ორი წლის ასაკში დედა წავიდა კონფლიქტის გამო, ოჯახური კონფლიქტის გამო. ვიზდებოდი ცხინვალის რაიონში, სოფელ ვანათში, ვიყავი 7 წლის, დაიწყო 2008 წლის აგვისტოს ომი და იმის გამო, რომ ჩემს ანუ ბებიას ან ოჯახს რა არ ქონდათ ფინანსური საშუალება, რომ მოეხედათ ჩემთვის, ჩემი დაძმა უკვე მანამდე იყვნენ ბავშვსასახლში, კოჯრის ბავშვსასახლში ჩაბარებულები და მეც მიმაბარეს იმ ბავშვსასახლში. სამი წელი ვსწავლობდი იქ და იქ რავი ბევრი კარგი მოგონებაც მაქვს, ბევრი ცუდი მოგონებაც მაქვს რა. სამი წლის შემდეგ დაიწყო ბავშვების გაშულება, რის გამოც წამოვედით რა იქიდან რა. ბევრი სამსახური მაქვს გავლილი, ბევრ სფეროში ვიყავი, ვიყავი ვულკანიზაციაშიც ვიმუშავია, სამონტყოფოშიც ვმუშაობდი, ჟანგბადებზე, პაციენტებზე, მაგრამ დღეს უკვე უმშევარია რა. არიან ანუ ეხლა მე ვარ გაშლილი, ესე ვთქვით რა, ჩემი ოჯახი დაშლილი არის რა. მე ჩემ დასთან ერთად ვცხოვრობ, мама ჩემი ვაფშე საერთოდ მუშაობს ორ ადგილზე რა, დღე ერთგან მუშაობს და ღამეს ათევს სხვაგან რა, იმის გამო რომ არ არის რა, ანუ სახლი კერა რო არა რა. ახალგაზრდები ხო ბევრი გარბიან რა, ჩემი ძალიან ბევრი ახლობელი არის საზღვარგარეთ მიგრაციაში წასული, იმის გამო რომ
აქ საქართველოში თავის ქვეყანაში არ აქვთ ისეთი ანაზღაურება რომ არჩინო ნოჯახი ბავშვები გამოყვებო. მე გული მკივო რა ამის გამო რომ ჩემი ქვეყნიდან უნდა წავიდე იმის გამო რომ ჩემს ოჯახს რუკმა კონდეს რა.